თებერვლის მეორე ნახევრიდან ლიბერთი ბანკის დახმარებით სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტო ფერმერებისათვის აგრობარათების გაცემას იწყებს. სულ საერთო ჯამში ბარათები 800 000 ფერმერისათვის მომზადდება. თითოეულ მათგანზე 50 ლარის ოდენობის ქულები იქნება ჩარიცხული. პროექტი 90 მილიონით ფინანსდება. წლევანდელი დახმარება ორი სახის იქნება. ტრადიციულად ეს იქნება ხმნის სერვისი, რომელიც გათვალისწინებულია, რომ იქნება ჰექტარზე 140 ლარის ღირებულების და ამასთან ერთად გადაეცემა თითოეულ ბენეფიციარს 50 ლარის ღირებულების შესაბამისი ქულები, ეს გახლავთ აგრობარათი. ამ ბარათის მეშვეობით სასოფლო-სამეურნეო მაღაზიებში მათ შეეძლებათ მიიღონ მათთვის სასურველი სასოფლო-სამეურნეო მასალები და ნედლეული. მინდა ხაზი გავუსვა, რომ ეს იქნება ჩვეულებრივი საბანკო პროდუქტი, საბანკო ბარათი მათთვის, რომელიც მათ გრძელვადიანი, რომელიც შეუძლიათ გამოიყენონ 10 წლის განმავლობაში. ფაქტიურად ყველა საკომისიოსგან ეს ბარათი განთავისუფლებულია. შესაბამისად ეს 800 000 ფერმერი ისარგებლებს ამ სერვისით სრულიად უფასოდ.